შიდა ქართლში 7 წლის ბავშვის გაუპატიურების ბრალდებით ბიჭზე დააკავეს გორის რაიონულმა სასამართლომ. ბრალდებულის აღკვეთ ღონისძიებაზე უკვე იმსჯელა და დაკავებულ 30 წლამდე მამაკაცი წინასწარ პატიმრობაში დატოვა. კაც დიშვილის გაუპატიურებას ედავებიან, რომელიც სპეციალური საჭიროების მქონე ბიჭია. ბავშვმა ისტორია სკოლაში მასწავლებლებს უამბო. სამართალდამცველების საქმის კურსში მანდატურმა ჩააყენა. ბავშვთან ფსიქოლოგები მუშაობენ, მას ექსპერტიზა უკვე ჩაუტარდა. სკოლა ამბობს, რომ ის სკოლაში 31 იანვრის შემდეგ აღარ ყოფილა. ბრალდებულის შესახებ უბრალოდ ბავშვი მოვიდა და მან საერთოდ ურთიერთობა ბავშვთან ისეთი ბავშვია, რომ ძალიან ისეთი თავისებური ბავშვია. მანდატორი ხშირად გამოელაპარაკება, ეთამაშება, ყოველნაირად ხელს იმაშვება ამ ბავშვს, ეფერება და ეს დღესაც ესეთი ამბავი მოუყვეს, იყო 31 იანვარს. მოყვა ესეთი ამბავი და რა თქმა უნდა მანდატორმა დამეძახა. ამბავი ბიძის ძალადობის შესახებ, რომ ბიძა მიძალადა მასზე, თორე სხვა ჩემთან სიტყვა არ დაუძრია ბავშვს და არ უთქვია მანდატორმა თქვა და მაშინე მშობელი დავიძახეთ, გამოვიძახეთ, მაინც დავრწმუნდეთ მეთქე, რომ ბავშვს ვერ დავეყრდენით და მშობელმაც თითქოს რომ არც დაადასტურა, არც უარყო. მერე უკვე ცუდად ჩავთვალეთ საქმე და მაშინე პოლიციას ვაცნობე. სხერპლის დედას განვითარებული მოვლენების არ შეერა და ფიქრობს, რომ ბავშვმა ამბავი გამოიგონა. მისივე თქმით, მას არაფერი საეჭვო არ შეუმჩნევია. რა მოდის მოხდა თქო? ვინ არის დაკავებული? არ შემიძლიათ რა. არ შემიძლია. როგორ გაიგეთ ამბავი? ეს მაინც გითხრათ. არა, არა, ვერაფერს ვერ გეტყვით. არ შემიძლია. ბავშვმა გითხრათ ქალბატონო. ვერაფერს ვერ გეტყვით. არა, არ შემიძლია. არა, არა, მაქვს ლაპარაკის უფლება. მომხდარზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 137 მუხლის მეოთხე ნაწილის დექვე პუნქტით მიმდინარეობს, რაც წინასწარი შეცნობით არასრულწლოვნის მიმართ გაუპატიურებას გულისხმობს და თავისუფლების აღკვეთას ვადით 15-დან 20 წლამდე ან უვადოდ ითვალისწინებს.